და წარმოგიდგინოთ იცანით ხო? შეგვიძლია როდეს ხო იცანით? მამული ჩაგვესტომ რა. და სანდრო სახამბერიძე. ხო, აი რა ცუდია, იმიტომ რომ დღეს ნონსტოპ ის ესე იგი სიმღერა დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე და უნდა ყოფილიყო ლაივი, თითქმის ყველა წევრი იყო, ხო, ნონსტოპის, მაგრამ იმდენ ხანს ესე იგი გაიწელა ჩვენი გადაცემა, რომ აი ვეღარ დაგველოდა ეს ხალხი, კონცერტი იწყებოდა და სწორედ ამიტომაც დარჩა მამულიჩა და სანდრო. როგორ ახსენი ყველაფერი? როგორ ხართ ახლა მითხარით აბა და მაგრამ სანამ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, მამული გითხარი რა კონცერტებზე არის ლაპარაკი, ეხლაც მიჩქაროდნენ ნონსტოპის წევრები და უკვე ნონსტოპი ყველა მიჩქარა. კი, იცის, გვიყვარს. სანდრო არის შემქმნელი ამ ბენდის. ეს იგი ამან დაარსა, მოდი იმაში გითხარი, აბა როდის მოხდა ეს ყველაფერი? ან კიდევ ერთხელ მოკლედ შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს და რაც თავარია მიკროფონთან ახლოს ვისაუბროთ, იმიტომ რომ ვერ გაიგები ვერაფერს და მე ხო საერთოდ აღარ მესმის. კარგი, ბოდიშ ვერ გავიგე შეკითხვა უბრალოდ თავიდან. როდის დაარსდა ნონსტოპი? ანუ რაღაცა პატარა ისტორიასავით მოგვიყევი. როგორც მამულიჩამ აღნიშნა, შენ ხარ ხო თავარი მოქმედი გმირი? კი, ნუ ბენდს ასე ვთქვათ საფუძველი ჩაუყარი მე. შევკრიბე ბენდი 6 თვის წინ. 6 თვეა უკვე რაც აი ერთად ვართ, მოგვაწევთ, უკრავთ ქავერებს, ვაკეთებთ საავტორო ჩვენს ავტორო სიმღერებს და აი პირველი სიმღერა. დღეს, ესე იგი, რიგით პირველი საავტორო სიმღერა წარდგებით უკვე მარტო, ასე ვთქვა, ნონსტოპი იქნება წარმოდგენილი საავტორო სიმღერა. ორი სიტყვით გეტყვით, რომ შემადგენლობა ჩვენი არის პატარას და დიდიც. პატარა ხუთი კაცია, ჩვენი მთავარი სოლისტი არის საურო ჩიტაძე, მაკაშვილი. მაკაშვილი, მაკაზამბახიძეშვილი, კი ბატონო. მონოსტოპი ცალკე მუშაობს, ცალკე თანამშრომლობთ მაკაზამბახიძესთან. და ლელა ზორტომიასთან. და ლელა ზორტომიასთან. ჯგუფი უფრო იზრდება. ვიცით ბატონო, ვიცით, ეს ერთობლივი პროექტები გვიყვარს ჟღერს ჩვენ ტალღაზე და მიხარია და მინდოდა რომ დღეს რაღაცა ლაივში შესრულებულიყო რაღაცა სიმღერები ნონსტოპის მიერ. იმხელა რიგში ვიდექით რომ. ესე ის რიგები რო იყო 90-იანი. მამულიშა. აი ესე ვიყავ სიმღერის პრეზენტაციას და ბოლოს ბავშვ სამღერი ქონა დღეს. მამულიშა ისე წუწულებდა რომ გავდიოდი ხოლმე. არა. მე როგორ წუწულებდი მე? ხა ახალისებდი გარეთ. და ჯერ კიდევ რო არ სრულდება ჩვენი გადაცემა ყველა საინტერესო ეგ არის, მაგრამ იმედი მაქვს სამომავლოდ. მე როგორც ვიცი, ბევრი კონცერტები არის დაგეგმილი, მოდი ამ კონცერტებზე ვისაუბროთ და შემდეგ იმედი მაქვს რაღაცნაირად მოხერხდება ხო თქვენი მოსვლა? მოსვლა, როგორც იყო ანუ დღეს დაგეგმილი. მოვიდეთ, ძალიან გიყვარს. მე ხო რიგში დადგეს და მე ჩვენ ყველას უცნობთ რიგ და ეხა შენ ბოლოები ვარ. 155 კაცი იდგა. მე რა გამოდიოდი შემდეგი? ორა ბოლოში აღმოჩი ჩვენ რა. და დაველოდეთ რა. არა, შემდეგ არის კიდევ B17. კიდე კიდეგანა ჩვენს. კი, გადაცემა არის როლდება. აი 55 კაცი როარ ჯგუფი. სვათაშორის გორდელი არის ძალიან მაგარი ჯგუფი რა. კი, კი. კი, კიდე ძალიან საინტერესოა. კარგი, ახლა ნონსტოპზე გველაპარაკი გითხარი. დღეს საკონცერტი არის, საწავინენ ჯგუფის წევრები და სამომავლოდ კიდევ კონცერტი. ნონსტოპი მუშაობს. ხოლე ესე იგი კამბუში გვაქვს კონცერტი, ზეგ დორში გვაქვს კონცერტი. ძალიან ბევრი კორპორატიული შემოთავაზებები და ნაკლედ რა პროდიუსერი ყავს ნონსტოპს რა. ნაავი ყველა ერთიანი ჯგუფი ვართ, რა სასალკე არავინ გამორჩეული არ არის. ერთ გუნდური მუშაობა გვაქვს. ზაფხული არის უკვე წინასწარ დაწერილი, დაგეგმილი? ხო, აჭარაში ზიარ დაწერილი გვაქვს. ვაკი ბგარ გასულები, ეხა რაღაცა. ეხა თავარია სიმღერის ირგვლივ. კარგი, ეხა სიმღერის ირგვლივ. ჩვენი პირველი სიმღერაა. კი ბატონო. ხო, სიმღერის ავტორი არის ზურა კიკნაძე, ჩვენი ელექტროგიტარა. გიტარა, კი. ტექსტის ავტორის თვითონ არის. აქ იყო ისაც რიგში, მაგრამ იყო, მაგრამ წავიდა. მოვიკითხო ჩვენი ეთერის ოთხი გვისმენს არა? კი. გიტარა დაგვიტოვა, გიტარა შეცავირეთ. ხო, დაკვირდეთ არ ვიცი. ხო, და ამ შემთხვევაში თვითონ გიტარის სამღებები ჩვენა ვარ. აი ეს დათო ვარო ჩვენ მე ვიყავიო რა უხარიო და სად არის გიტარა? იცი რა მაგრამ დატოვე გიტარა, დატოვე და შემდეგში რომ მოხო. აა დატოვე გიტარა. ხოდა ნუ მოკლედ სტუდია რომ სტუდიასთან თანამშრომლობთ ჩვენ წერა. ვინილ საუნდში ჩავწერეთ ვალერი სარკისოვი, მის რეჟისორი და მიქსა თვითონ ზურა.
შემსრულებელი არის სანდრო სახამბერიძე, რომელიც იძულების წესით ავამღერეთ. და დარჩა დღეს. გამოჩა ავამღერა. კი, არ უნდა და სიმღერა და ავამღერეთ. და თვითონ ზურასურულის იყო რომ სანდრო სიმღერა. კლიპი გადაიღო ნესტან სინჯიკაში. ჩემო ოქრო გოგო. ლენას კონცერტზე წავედი ბათუმში. და ესეთი სიმღერა არის რა, რომ გადავწყვიტეთ რომ მომრეკო ბათუმში გადაგვეყო რა. წავედით და კონცერტთან ერთად ეს კლიპის გადავიღეთ. ლევან ლეკიაშვილი არის ხმის რეჟისორი. ვინმე არ გამოგხშეს შემოსიცოცხლო. სანდრო შეახსენ, ეხლა ვინმე არ გამოგხშეს. აა, ეხა 10-ში. ხო. თვითონ სიმღერის ლაივ პრეზენტაცია გვექნება ინტურის კამნოს ლაუნჯში, სადაც ჯორჯიოსთან ერთად გავმართავთ. დედა რა გეგმები ქონიათ? ხო, ჯორჯიოს ამდენი ხანია არ უმღერია და ბათუმში იმღერებენ ეხა პირველად. იქვე დავაპრეზენტაცია ამ ჩვენ სიმღერას. სიმღერას? და ეხა დიდი სურვილი გვაქვს რომ ჩვენ ხომ თავის სიმღერები. და ნელ-ნელა უკვე ზრუნავთ. ის სალომე მუშაობს, თალკე წერს სიმღერებს, ხო ისე ადრე მაკას უწერდა და ეხა გადმოიბრუნეთ ჩვენსკენ. რომ მაკას აღარ დაუწეროს და ჩვენ დაგვიწერო. ანუ ისი სიმღერები შეიქმნება, რომელსაც უკვე ნონსტოპი. იცი რა არის, ჩვენ ძირითადად აი ძალიან გვინდა რომ ვიმღეროთ მაინც cover band-ია, მაგრამ ქართული ჰიტები ვიმღეროთ, მაგრამ ხონდა ხანდახან უცხოურიც. აი ქართული ჰიტები ჩვენ გვესტუმრება. და ეს არის ჩვენი პირველი, რომელსაც აი რომელიც დედას ფიცა ვარ გეუბნები იმედი მაქვს, რა აი ძალიან ისეთი ზნობა მაქვს, რომ ძალიან შეუყვარდება ხა, ძალიან ადვილი ტექსტია, ძალიან ისეთი მაგარი გემოვნებიანი მუსიკა, ადვილად გასაგებია. ერთი შანსი, ხო, ესეც სახელწოდება. მხოლოდ ერთი შანსი.